Cedlu Arena! Milani Bilbao Scinar, de 11 metri ani biseria. Danos! Erti! Oh! Erti, erti, vamonos! Ai, mesa me da gadam scoti. Ki batono. Ua! Aba? Au uitat lui Ciracos. Au gadau. Nu, nu, nu. Amas, tu tot Leoni suer gaak, etepse echla, gata. Hei, hit chance, zi dar smunebuli, har. Hai, aba. Șansi garari, picio, șansi garari. Aia, aga, ce uzlebeli. Si! Levan Cedolidze! Aia, echla, ce vom zandine, ce înzade. Bravo! Cigari, haram, da, ce vom zandine, ce înzade. Ce-mi, ce-mi, arena? Hai, mi-e o repleva! Pirueli, varu, mi-e. Șori, da, da? Armobio, mi Levan, pirueli, varu, mi-e. Cum ce adu arena? Kim, goni. Top hack-i cu alu, da, ce ha? Ki, ki, un cură. Ki, gaua, ki, tu mă patara sirpsia, da, gaghi, cirde, da, ce ha, mi-e zahti. Mi-e toro, zustat, unda, mă, ce-ți dat zala, unda, condes. Nu, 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 Vedi, o să tu gămoi aici. Oa, ara. Cai, o cai. O ara. Dartma ședga. Ki, dartma ki, mai am să. Ești a fixiret, ești. Nu dar simsimem level ce. Ata să nu dai. Eu aș se bara me care. Tu să ara ginda Levan. Rau, șen tu. Șen tu ginda ro, șen tavazo. Sado. Șen tu ginda ro, șen tavazo, șen iazrit rasizas. Magari ikneba qvela variantchi legendaruli matchi gaits. Itamashot. Serias forwardtan Salkara pirlovot tamashobta na. Au mashi goni aravistan ar mitamashia Salkara. Bolos iqavi 12 წლის. Empoli Milani? Istoriis gatsa. Empoli Milani. Ki iqos Milanis. An visi gol shematkiva. Milania. Milani. Empoli Milani. Ko gagvitane. Rakhevan finalshi qopil khar she. Chen khar, shemtavi bola variantshi da me tavsuts. Rato. Purs tu aigeb tu tavis fali aris iqos. Momige ra sheitsade ro momige. Ai, mougot mashin. Levans moug. Tsavida. Endi. O. Hop, ha, cu un but! Legendarul! Cu un atribut, hop, și nu alea, le-am cerut, li se bagram. Câte s-a fi dat așa? Irakli, hop, ha, ce? Da, pixire, picio! Da, se iubi, ho! Ricoșeti! Ha, cu un atribut, hop, ha! Hai, bine! Sami! Mai gradigat, mișmaru. Opti șase. Au ihe, meotre! Ai, romar tu ai. Ceame, soara, șute. E super! O sta toba! Messi cu ele cazzi. Ora, me care sa sta un lui. Vengone, me zgir sa uat. Ora, ce sa te zgir sa uri zageba. A, che demo che vuole arta suara. Gizde bira, ugnis. Ugnis, care muze gizde. A, nache, citis. I, i senis, kake te vuole, ce vuole vuole. Quella persona, tac. Sul mi do da mekit khapa. Sanam shen tan moidodit, me da popqa magaze laparakudit. Genoas tan goli. Sva golze ro agarapen, tvkat magas chevekhem. Ra iqo es ra klasi iqo. Vits ro ragats aris chvelashi ro ga khoits ro stilop vagis ragats araordinar ragats gasqobuli akes. Varjishit modise. Ki, ratkoma unda. Me fikro pro varjishit da nu titul pegurtas aqs es akrobatsia, se tvkat stilops ro magalitat makratela da artqas momentchi.
ragazit gaertos i siamonos, ca te urci ce-mi siamone barizda. Amis gareșe, anu țarmodgeneli. Da, ertirti momenti, e ca genul ăsta, tamași maxos, tasi tamași, e ca da, burdiso ca da, celi i se momec, noros, hoax da, țar da mi to. Ertirti, tu vrei să-ți mache te bicho, mehșira, doar ce vze. Ești sadero ca lumea ta, da, tamer. Eget, e gon pirueli, ho, da, e tot, e geti gon. E geti, e gon, e tori. Tori nu stai magrat, e la hartiro, e gon. Pusli, e gon, stai e geti pirueli, ho, da. Tansat. Nu ara stai goli meu, se bat zan. Nu ara stai siro da mare. Play-off-i stai meșii, o serie și cad musa sfoie tameșii, o maxos. Ai palul de nahal da brune bului, ca e în poliși, da, e getapida. Maxos că i-am zis goli, că e stras am soli, o da. Ori e tot ce am făcut. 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 Amas vira perioada chemisului. Să vedem, cu atât de tarunda, vii scăurul, de atât de tarunda, mcondis. Scoasă scăurul beli, chemis, izgare nu aris, ce udare beli da, ce udsuleli. Se va naște ne bolos albat, torment, mesui cauți sau cara roi tamașul. Carom idgenia, am stadionze, rambeni magari tamașii șatare. Ki, radkma unde, zambir, ca cu arasas ne tamașe biac, roi. Uite, ucoe cu ara. Ki, ucoe cu ara roi. Ucoe, Napoli și mi-i romi dioda, zustat maș, ki, biori, halki, roi, uaco, ca za biur, nakrebis pe urte schizana, swanadze, trebuie să o zdești, on nakrebis tunelia. Da, ისეთი გარემო არის აქ და დღემდე შენარჩუნებული ეს ყველაფერი რომ ანუ ყოველას უხარი აკოფნა რა. ეს ჩვენი მეზობელი. რა ქვია? არ ვიცი, პირველად ხედავ ამას და რაღაც. ბათურ. მოდი რა, აი ეს ესე რომ ჩამოვჭდე ბიჭო, თევზი გურამ. Oare არის პრობლემა რა? Აი ლევას პოკას უყურო, ლევას ყორები. უბნურად, უბნურად. მოდი ბათურა, ბათურა. ვიცი რომ ძაღლები ძალიან გიყვარს. კი, კი, კი. ამიტომ რომ ფიქრობ რომ ძალიან ერთგულები არიან და რა ვიცი რა. Martva, ești să-i hepata, ragați, rumice, albat, celit schoreva, e max schoreva. Ui, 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 Binzuri este tot cu atât, anu, sudi gagebi, tamu zahi, sportul gagebi, tu zahi, mi-a tot, hoela persica drepta, on tamași mai. Ramuze, ca cu zahi, nu te-ai tamași, nu acrept, dar merda, da, ca se face. Ho, ram, gamu, ca hart, ho, vidan, magram, picro pro, vistant, mi tamași, ha, beutan, mi tamași, maldini, standa, ismomice, vehtar, mudine, maldini, romomice, ram, din tam, momice, seria și ca im sultan tamași, magram, ramuz, gamu, optira, ca se mi-a tot, tauidan, șoridan, tan, real madrid, glușemat, chivari. Te tau de rău, ureudi, șoridan. Suhautui si scondaro, hoftevi agresiuli, amarto, dar asta. Stadionul de romomice, tam așa mi-o titura, am radonis tehnica, da, se șem de gran, lideri, ai capitanii, o ce o lebluat, fi de bușe mi leut para. Șeni, gadnu sa hedan, rarul iau, stres, da, sa e tot ubas. Rad zgamuș ta guara, mi speră, hoi, hoi, l-am dat, hoi, pe urci tam așa, da, tam beus mum, da, este tot patra. Suhautu și oblebi, mechit trebuie în rău, ai rau, da, gau, ca tot, șuilistui, da, individualul argiseț, au ihuano, chir, atma, individualul rugăciunii. Talian Cargia, magram, ce tu i-am zis garișe? Țarmă un genel, am toro. Bodiși da, am zis cu stui sinagle, rad spehbur, suhteva. O la zemeta de reb, cu ce spehbur, și da, cu ce aș ira, bau și tan tamașe, am toro. Amazul era un mirșeț, uirce timp susneli, uirga sau lis, tu rogori unda i ho, moi da, era. Ti raga, zeda pirul, magram. E sari spir da piri. Poca sa cu are l'Italia și rahteva, umaș. Gaci era sad. Anu, Toscana și Schoari, Lombardia Schoari, Cuevite, ca Palermo și Sacartolul Mivona. Asta e martorit. Analogia, analogia, radaris, Napoli.
Sunt moedinebi, sunt tamași, cuciași, este. Zei, dăm care sunt pro, cam crali, este, cu atât, da, naclebat, pro, da, pro, ai rugul să-i sa cartoful și izuagar, da, cu ce sunt suharo, da, rad cu la ze, sudiar, ski, stadione, moedinebi, aris, mă grăb, am cu la persoană, garemo, scho, garemo, ritic, neva, utier, tot, da, rad cu un conda. Sam hrătic, stilul, ti slava, zeha, șenue, Sota i-a parat, Italia, magazin. Ai sapeh burto cu trit, ramdena, didiscova, ca social urat, gasagebia, samhreti, samhretia, salkeia, ctiloveti, salkeia, aseu, scaurele. Hoanu, bine. Burci rogori slava. Ai zustat egali, sapeh burci, salbat, i cam zedam hares, uprohofte, bishoana, redir tobian, da schoa, șehedul obebian, tu idrei, am gans hode, va, șelo, vezi, mihtero, ita, palenu, șeha, magaltat. Vreți cu tevo diro Italia și vei pare, da? Ce este Sicilia? S-a dat și cu apșe scoa șehedul pe bian, mentalitatea este asta și unde, da? Te carto vas da, oila pe șehedul pe bus snimat, un prom cu ai trei dam capio, cu Palermo Scares, vidre zevit, da? Zeidam Hares, ai Toscana și Magalitat, vei na haudi bau și romelit, ai se cucea și burtit dadis, da? Da, Palermo și da, gindas Napoli și da, ai machetu Hares, cu ei dam Hares, ești ce un lebriv moment. Adac si am unul. Și a dat scoici, machi de roța odi, palem și eu, impoli de mine, palem și eu ca de odi, se vede hoici ce mi-e, ce mi-e sos. E scola pe reați machi. Leo, șeru, Italia și încă maxul, smei, gazete și ce e reboda, gazeta de los porțe. Ro, șeți de beha uherhuli, cu șentul se smagram. Keba, da, mucle, dar pe reseti uherhuli, mamit. Ahal gazda tu cartueli Ibrahimovic. Iho egeti statia. Me maxos impresuachori sagoles Facebook grupshi davde. Amukeke da ise gamikharda ro uipori. Meke kha ubralt vigatsas aregonos u akhet qvil ubralt. Egreya da. Ahal gazda. A egeti kheba. Ai qvarasken miwdivar. Ra, imtor ro qvara kho iskhlitavs am qvelapers. Faktia iskhlitavs da es ki umatebs. Шен შემთხვევაში ლევან როგორია იყო და როგორია საერთოდ აი ამ ხელა ოსკარს რო გაძლებენ რა ეგარი რაღაც არის სასიამოვნოა რა თან უფრო პასუხისგებლობა არის რა ანუ ესე ვთქვათ რთულია თან ეს პასუხისგებლობა მაგრამ ამავდროულად სასიამოვნოა და ჩემი გზა რომელიც მე ავირჩიე ანუ ამისთვის მზადაც დად ვიყავ ფსიქოლოგიურად რომ რაღაც ეტაპები და გადამელახა, რასაც აი ხა მაგალითად ყვარაზე იძახდი ზუსტად რომ ისხლიტავს ამ ყველაფერს. ახალგაზრდა რო ხარ უფრო მარტივია თან რა თქმა უნდა გადალახვა ამ ყველაფერს, იმიტომ რომ არ არც უშვებ შენამდე ბოლომდე რომ აიცი რა. მაგრამ რაღაც მომენტში თავბრუდამხვევი წყვა, კაი გაგებით. კი, ანუ ვითომ რომ სადღაც გაფრინდი ესე ვთქვა, ჩვენენაზე ქართველებს გიყვარს გაფრენა თან ცოტა რა და ქართველებს გიყვარს გაფრენა, მაგრამ ჩემ შემთხვევაში ესე ვფიქრობ რომ მაინც უბრალოდ უფრო ფიზიკური პრობლემებმა არ მიმიშვა იქამდე, რასაც აი მაგალითად ფიქრობ, რომ დღემდე ეხლა დღემ უკვე თითქმის მორჩენილზე ყველაფერი ბოლოსკენ რო ხარ გასული, რო გადავახვიო უკან და ვიფიქრო რა შეცვლილიო, ვერავინ ვერ მეტყვის, ხო ხდები ხა, ვიღაც გულშემატკივარმა შეიძლება გითხრას, რომ იცი რა, შენ არაკეთებდი იმას, რომ ანუ არ იხარჯებოდი, არ გინდოდა, მაგრამ არიციან, ხო ხდები, რატომ ტკიო და იმიტომ შენი ბრალია რა. Rau, სიმართლე გითხრა, მე რო ეხა დღესაც რომ მითხრა რატო იყო ეს ყველაფერი, არ ვიცი რა, იმიტომ რომ არ იყო რომ რაღაც მე დავაკენდი ჩემ თავს როგორ სპორტსმენმა რა, პირიქით სულ ყოველთვის ტრავიდან დაბრუნებულიც მეურებოდე რომ თხილად მუხარ, ორი დღეა დაიწყე, გაჩა არ არის ჯერ მაგის დრო, რომ აი მაგალითად ესე ბზოლას შედიოდე ვარჯიშზე და რაღაც რა, ანუ ვერც შეიძლება მაგანაც მოიტანა რა, იმიტომ რომ ტრავმაზე ტრავმა მოდიოდა, იმიტომ რომ ორი დღის მერე უკვე რომ გამოვდიოდი და ვზნობდი რომ მე კარგად ვიყავი, ყველაფერი მავიწყდებოდა. ჩაწოდება საჩარი ბოში მეორე სართულზე და თქვენი ეხტიახტიახტიახ! დიახ, ჩვენი ხატია სამშობლო! ჩვენი ხატია სამშობლო ლევან კედლიძე! გატანილი გოლის ავტორი! წარმომიდგენია რამდენად ემოციური იქნებოდა მაგ დროს შენთვის ეს გოლი. გოლი კი ემოციური იყო თან მანდიუ კურნალე რა, მილანში რო დავბრუნდი საქართველოსთან, მერაბ ვარძუკაშვილთან გავიარე რაღაც ეტაპი, დამეხმარა ძალიან, იმიტომ რომ ტორინოსთან მოხვდა, მუხლი მომარტყა ტორინოს კაპიტანმა რა, შევასკნით ეს ერთმანეთს რა და ბუკუნთი დამიზიანდა და გამოფრინდი, იმიტომ რომ მერაბი ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი რა, ძალიან მეხმარებოდა ხოლმე რა და
Rod dabrundi mere uco reabilitaciis periodi gauiare Milanș. Milanis bazaze, ra, sasunul bazaze, da. Am cu alapers coiți ro imașuvi da. Cu e otxavați cu proștebi Fiorentinastan tamaș. Tavidanovi tamașe, oritvis mere, da mere iko zustatebi Milanis tamaș cu Iras. Am zis că mi-a fost răgăutat, era. Picrozi, vedeți, calma, ghișoela, da, ghehmara, da. Mai izdamaiți Milan, mi-a gram, mi-a urât timp și se muhta, tan, și se sudat muhta, pirul timp și mereu șevedi. Sunt la sud hajos, se omet, chiar am toro, ori tu ca cerebuli, o trșava, sami drita drena, tam așa bi, o trmuz da, ti sunt titmi, o trmuz da, e cu sit suti, ora, Fiorentina asta, e că tam așa ți mă uvidet, ra. Da, cam o țâlrugă, că este energie, dar nu știu ce am luat cu ei, nu pot izusta, da? Ai atisut eu, că hoțe bio, da, șexul eu, da, atisut ți-ți gaui, da, hoțe, ți-ți titcu izgasul eu, da, și am luat real drum, că și am luat cu azria gara cu scora, da, am dat și darim cu una, ba, dar e rețit, uite, da, ai macaronul, și tu că ești rău, ila, că da, că ești ce am luat cu ei, e spasiv, gaket, da, Burti Gauar de Calabrias, metki mă opare de aici, mă orez, mă orez roarim. Da, hoiți, dar zero ce agir tu eba, nu ai ce gizli. Da, mă opare iz dros, ce mă sri ala, da, tamar, ta, ra, țin, ra, sau tu caroi, cu imi stui sa țin, tu, ta, așe cuhta, ra, ta, ni spei, ti tu, ti tu, ti mand gau, iar da, urti, tu, da, cu noapte, la stambi, ce tu, da, ta, ni se iți rina, ra. Ise, ai nahiura traumi în sat, schita mașina, ta, ise, tu, nici nu o am tamaș, eu, și roța, dar ce ne-ar, dar ce ne-ați gândit. Vicența asta, albat ce ni carieri, scoala za emoțiuri, uți da hucu ce el va ieși. Ki, ți-o gorea, ți-o mașin tan empoli, cu ce-mi s-o geahi, da, rogur nimires, rogur s-o geahi, tan tauidan, nagați etape bi, horo, ai hoiți virați hoasa, interesev de ce dumneți că zbici, nu nacrep și tamașov de medac, eno, mech, eno, da, macar ar ui, uite, hoiți hoela, rot stil of daro, ai tau ce-mi tan, tau, uite, ce-mi tan, magram. Si tu eri se tah pe mam conda, me ma se empoli, staro, ce-mi o geaha dic țara, da, e tam și ți-i roci atole roi ce mi gadar ce nistam așa vireb di dar mag drosat cu obis gadar ce nistam așa simtul mele bankrot de ho bankrot de voda oficial urat pirul tamași ho gasul asaxi izi cogon ce nu-i gavit ერთი კულით ზევით რა პლეიაუტში მოხდით ისე და უპირატესობა ჩვენ იყო ყველანაირი ფრეჩ სადაც ჩვენი იყო გინდათ იქ 0-0 დამთავრებულიყო და ჩვენთან 2-2 და 5-5 მნიშვნელობა არ ყოფნა ჩვენ რჩებოდით რა და პირველი თამაში დამთავრდა 0-0 ვიჩენცაში გასვლაზე და სახში იყო თამაში და ემპოლის პრეზიდენტმა რა კორსიმ გამოაცხადა ოფიციალურად რომ თუ გავარდით ბანკროტი და მორჩა რა ანუ აღარ იარსებებს და წარმოედგინე ხო 15 წლის ვიყავი რომ წავედი რა და ეს ხალხი ვისაც იცნო რა ვიცი მზარეულიდან დაწყებული და რა ვიცი დამლაგებული დამთავრებული შენ პასუხისგებლობაზე გადატანილი ხარ ჩემთან და ბევრი ფეხბურთელი ვთამაშობდით იქ ახალგაზრდა რა და როგორ მახსოვს რა 2-0 გახდა სკამზე ვიჯექი ვერ ვიყავი მაშინაც ვერ ვიყავი კარგად რა და ალეგრი იყო ალიეტი იყო ბოდიში ცნელი და მოდის და მეუბნება რომ უნდა შეხვიდეო რა სხვა გზა არ არისო და ვაფშე არც ხურდები წარმოედგინე რა და ეგრევე ჩავიცი შევდივარ და 20 წუთი არის გაიხედა 2-0 აგებ ეს ხალხიც წავიდა თითქმის უკვე რა ცოტა რა გულშემატკივარ და მოხდა ისე რომ მაკარონემ დაარტყა და რაღაც ბზოლაში რაღაც აიძლივს რომ შეყო ხო ის ფეხს რა როგორც შენ თავს რომ წირა უკვე ხო ის ოღონდ გავიდეს და იყოს ყველაფერი იყოს რა და გავიტანე თუ არა ზუსტად 2 წუთში დაინიშნა პენალი და ტავანომ შეაგდო ფილმი იყო ჩაულებრივი რა ესე მეგონა რა მერე რა ხდება ეგ არის და მერე რა ხდება ყველაზე ცუდი 99 წუთზე ჩვენ კარში ინიშნება პენალტი რა კუთხურიდან ჩამოწოდებული ჩვენმა ერთ იყო რა რეალურად იყო მე ცოტა მომეჩვენა კი კი დაკაჩა რა და შენა ძალიან ძალიან რა ესე ესე თქვა და ვერაფერს საჭთა რო ვერ მიხვალდა ხმას რო ვერ ამოიღებ ისე დაკაჩა და მეკარე იყო დოსენა რა მახსოვს დააკარგათ რო აიღო პენალი, აუ ეს გულიო ჩამოიზეს, ხალხი ხო წავიდა. მერე დაბრუნდა 2-0-ის მერე. დირექტორი, სპორტული დირექტორი წავიდა 2-0-ზე. ვაფშე წავიდა, გაიქცა რომ ალბათ მომკლავენო რა, იფიქრა ხო ხტები რა და მერე აღარც დავაბრუნე თამაშის მერე რა. უკვე ისეთი რაღაც იყო რომ მიგვატოვა რა ეგეთი გზნობა დაგვჭა რომ ანუ არასასიამოვნო იყო რა. და 2-2-ის მერე მაკარონემ დაამთავრა. მე მივეცი ხო ასისტი მივეცი მე რა. ლევან, სპალეტი გვითხარი ხლა აქტუალურია საქართველოსში ძალიან. როგორი ბიჭია, როგორი კაცია, რაღა ბიჭი, ყველაზე ასაკოვანი ის გახდება ხლა მწოქნელი ვიც მოიგებს ერთი. ცოტა სტრანი. ხო. ურთიერთობაში რაღაც ხო იცი რო გამოხედავს და იტყვი რომ აი რაღაც სტრანი ტიპია, მაგრამ
რაღაც უშუალო თავისუფალი, მხიარული სრო. ეგ ალბათ მხიარული და ეს უკვე მოედნის გარეთ. კი, ეხლა მე არ მქონდა შეხება როგორც ფელცა, მაგრამ გადმოცემით, იმიტომ რომ ემპოლიში იყო მწვნელი და დასაწყისში თავიდან და ძალიან შედეგებიც ჰქონდა თავიდან, მაგრამ იძახდნენ რომ ყოველთვის აი ძალიან კარგი, ძალიან კარგი, სულ ყოველთვის დადებითი მოდიოდა რა და ნაპოლი გადაიწვა. Როგორ ფიქრობ, ამაზე ბევრს აუგებ. ეს რა შეიძლება უხერხული, მაგრამ არც არა, უხერხული რატო? პროფესიონალი ხარ, ნორმალურიც არის, რა, საფეხბურთო. სიმართლე თქვა, ნაპოლის ბოლო პერიოდი ხედავ, რომ ცოტა ჩაქრა რა, ესე ვთქვა რა, მაგრამ შეუძლებელია რა, ეხლა გონი ბარსელონა იყო ეგეთი გუნდი, რომელსაც რამოდენიმე წელი ისე იყო, რომ ჩავარდა არ ქონია რა, მაგრამ ეგ არის აი რა ვიცი, ბარსა ეგეთი ბარსელონა ვინმე თქვა, მე რეალზე შემატკივარი ვარ და კიდე ვიძახი რომ ეგეთი ბარსელონა მაშინ რომ მახსოვს, ეგეთი ფეხბურთი ვაფშე არავის არაფერი არ ახსოვს რა. მაგრამ ველოდებოდი კიდევაც სიმართლე თქვა, რომ რაღაც ეტაპზე ჩავარდნა ექნებოდა. ისევ სპალეტისგან გამომდინარე ეს ცნობილი ამბავი რომ მეორე წრეში. ხო, მეორე წრეში ცოტა უჭირს რა, იმიტომ რომ დაჟე იმასაც ვიცნობ, ვინ წავს ფიზიკური მომზადების ცნელი რა, ანუ პროფს ეძახიან იტალიაში, სარისგან იყო დარჩენილი, ნაპოლში წავიდა ის დარჩა. იმასთან ერთად არც გაუვლიათ ბოლომდე ზბორი ვიცი რა, ანუ საცნელის რა, თავ პირველი ეტაპი მთავარი რა და სულ ყოველთვის მეუბნებოდა რომ ცოტა გაგვიჭირდება ბოლოსკენ. ანუ კაი ურთიერთობა, კარგი ურთიერთობა მაქვს ნამდვილად რა, ფრანჩესკასთან მიშთან. მაგრამ ანუ თავარი არ, აი მე ხე ჩვენ რა ავიღოთ ახლა ნაპოლისგან ჩემპიონთა ლიგის მოგებას ნამდვილად არც ველოდებოდით, მაგრამ ფეხბურთი ისეთი რაღაც არის, როცა თან ჩვენი თამაშობს, მინდა მაქსიმუმი, ხო? მაგრამ ფიქრობ რომ ესეც იდეალურია. თან აიც როგორ იმაში ჩავარდა ყარა სიტუაციაში, ანუ ლიდერები გუნდის ვინც არიან, დი ლორენცო, ძელისკი, გინდათ ის მარიო როი, რომელიც ქართველებს ძალიან არ უყვართ და ფიქრობ ხო ისე გულშემატკივარი სულ ყოველთვის ბურთი რო შეიძლება სადღაც იყოს, ვეძებთ ყვარას, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა ყვარა, ყვარას ის რა, ანუ მეტი, ანუ კარგი რა, მაგრამ ისეთ არ ვიცით რომ რეალურად შეიძლება ყვარას იმ მომენტში ამოსულ თქვა უნდა, ხტები? მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ყვარა, ყვარა, ხო ხტები? იმ მარიო როიც ისე მელაპარაკება ყვარაზე, რომ პროსტო რომ მოგასმენინო, ალბათ იტყვი რომ ანუ რა თავის მა არ უყვარს ესეო რა. ბიჭნა თქვა მე ჩემთან პირდაპირ რომ რონალდოსთან ერთად თამაშობ ხო პორტუგალიაშიო რა, წარმოიდგინე პორტუგალიის ნაკრებში მიწევს რონალდოსთან თამაშიო რა, მაგრამ არანაკლებ სიამოვნებას ვიღებ ხო ყვარასთან თამაში. სულ ყოველთვის აღნიშნავდნენ პირველ ეტაპზე ის ბორისკი პირველ იმაზე რა, რომ ანუ ესეთი პიროვნება, ესეთი თავდაბალი, რაღაც უბრალო, რაღაც ხო ხტები მშრომელი არ გინახავსო რა და იმედია რომ ძალიან დიჩედექს დადებსო რა. ბევან შენ დი ლორენცოსთან როგორც ვიცი, გარდა იმისა რომ თანაგუნდელი იყავი, მეგობრობი წლებია იგივე ჟელესკისთან. აი მათი როლი ამ ნაპოლიში შე როგორ ხედავ? პირველ რიგში დი ლორენცო თი რო დაიწყოთ. რა ვიცი, როგორ გითხრა რა, იმედი მაქვს შე პირველ რიგში რომ არ დაიშლება ნაპოლი, იმიტომ რომ ისეთ შედეგი დადო წელს, რომ მე არ მინდა რომ დაიშალოს რა და თვითონაც აი ხა ფეხბურთელებს რო ვაკვირდები და რაღაც, ანუ ძალიან დიდი როლი აქვს, იმიტომ რომ კაპიტანი როცა ხარ გუნდის, ძელისკიზე ავიღოთ, როცა 40 თამაშიდან 35 მინიმუმ თამაშობს და ლიდერი არის გუნდში, ანუ ძალიან დიდი წვლილია და ზუსტად აი მენეჯმენტი რა, რა არის რა, ეხლა ვინ წარმოიდგენდა ყვარაზე სულ ყოველთვის ქონდათ ის, რომ აი კაი ფეხბურთელი მოდის, ხო ხტები, ინსინია უნდა ჩაანაცვლოს, ინსინიაზე როგორ რაღაცა იცი, ნაპოლელზე, ნაპოლში ღმერთად აქცევენ რა ნაპოლელები რა და ვერ წარმოედგინათ როგორ უნდა ჩაენაცვლებინა ინსინიას, ვინ აი ვინმეს როგორ უნდა ჩაენაცვლებინა რა და ბიჭმა ყველა დაავიწყა რა საერთოდ რა და მეც სიმართლე თქვა, პირველი ეტაპი რა, ანუ პირველი ამ ჩემპიონატის ფიქრობდი რომ ერთ ხუთი თამაში, ექვსი, ანუ 10 თამაშამდე რაღაც დაჭირდება თქო რა და იმ პირველი გოლიდან თავით რო შეაგდო, რო დაიწყო და დაიწყო, დაჭირდება კი არა, რით რა ვიცი რა გითხრა რა, ეგრევე ჩამოყალიბდა გუნდის ლიდერად რა. კრისტალ სპორტი ძმები ჭედლიძეების წინააღმდეგ. ესე იგი ჭედლიძე არენა, ჭედლიძე ეს საერთოდ არის. შენ გააცხადე ხო? არა, არა, ყველა ერთობლივი, ერთობლივი. რა შრომა რა, ესე თქვა ჩვენი უგნისთვის, ჩვენი ეზოსთვის. და იმიტომ სულ ერთად ვართ. ეხა წარმოგიდგენი აქ რა უნდა მიდის. ოო. შემატკივრობა. შაში სამი და ეხა. აა
Didi khani ara tsamit. Auzkuiat ukve. Ara, daakhlobit albat 1-4-5 tve ikneba, kho? Daakhlobit 1-4-5 tve. Da, ak midis perguntsa. Me rogor stavdasmeli, davitsqeb tseras. Au, gaxsna angaris. Leva rashvebi ikh dges. Danebe perguntsis tamash tavi. Itsi rogor va rogor etapze, var simartlebit kra. Gio tsers, chemi zma, tavdasmeli zma ari etkhoba. Da, gaia. Gaia. Gaia, da. Ki, ki, gaiulet. Ho, რა ქვია? Ისეთ ეტაპზე ვარ, რომ რავი, ვიყავი ალბათ სამ საქართველოში სამ ერთ-ერთ საუკეთესო კლუბში რა, დინამო თბილისი, ბათუმი და თორბედო რა. ხო, იცი, სადმა წახვიდე მეტიო რა. Სადმა წახვიდე მეტიო რა, ეგეთი ის არის. ის ეს არ შეიძლება. ა ფორმაში არა ვარ. ხო. შენ დაწერე 15. ამო შეგა. აჰა, ეხა მეც დაგაწერე შენ. აბა, არ მყავს არა. ხო, ხოდამ? ხო. ისეთ ეტაპზე ვარ, რომ ფიქრობ გაგზავნება ღირს თუ არა. არის რამე კონკრეტული? კონკრეტული რაღაც ვარიანტები იყო, სიმართლე გითხრა, მაგრამ არ იყო ისეთი, რომ გადაწყვეტილება მიიღო და მეთამაშა რა, იყო რაღაც ქვეყნის გარეთ რამოდენიმე ისეთი ვარიანტი და ისეთი ჩემპიონატი, რომ რავი რა, სიმართლე თქვა, ხო, აზრი არ ქონდა ჩვენ. ევროპა, ევროპაში? ევროპას აზრი აქვს თუ იქნება. არა, არა, იყო უზბეკეთი და რაღაც ვარიანტები იყო, რომელიც ეხა ხვდებით ჩვენთვის, ანუ გლიჯე 15 ამასობაში იყო. ეს უნდა ჩამოყვიდე, კი. მაღაზიაში არ გიმუშავე. 90-იანებში. ისე, ჩვენ თან ვიყავი, შე, გახსოვს ფარობით რა, საგოლეში იყო. ხო, ის რა ქვია, წურთნელობაც გადაწყვეტილი ქონდა, ანუ რა დავამთავრე. ზუსტად მაგის მეერე დავიწყეთ და წამოვიდა. ხო. ის იდეას და ყველაფერი, რა ქვია, სამწუხაროა, რომ დავიწყეთ B+ A ლიცენზია რა. გავდივარ ფეგურთანებთან ერთად. მეც გავია. ცნობილი პროექტია ეს 20 და ხელებში. აი, ანუ 7 შე, მეც ცოტა. და 15-ია, დიდი არაფერი. აუ, მაგრამ იდიო, სულ ხოლმე შეიძლება გავაკეთო. ხო და. აი, მე გავჩერდები ცუაში. მე ანუ რაღაც ის არის რა, ეტაპზე ვარ, რომ ინტერესი გამიჩნდა ძალიან დიდი. მქონდა აქამდე და რო ჩავერთი ამ პროექტში და ლიცენზიას ვიღებ, ესე ვთქვა, ბევრი ცნობილი ფეხბურთელია, მოქმედი და არამოქმედი. ხო, ყენო არის, კაშო, ჯაბა, რავი, კვეკვე არის კიდე მოქმედი, ნავალამ დაამთავრა, ობახა, გოგუა, რავი, ბევრი ბიჭები არიან, ეს არ მინდა რომ იმე გამორჩეს რა. ხო და ძალიან საინტერესოა თან ახლა ბიჭებთან ერთად ხუთი ბევრად სასიამოვნოა და ფეხბურთის ფედერაციაც ძალიან გვიწყობს ხელს ამ პროექტში რომ მიიღო მონაწილეობა აგვიღო ეს ცნელთა განათლების კურსებზე გაგვიარა და მე ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რა იმიტომ რომ ფეხბურთელი ფიქრობ მოქმედი ფეხბურთელი როცა ანებებს თავისი ცოდნა უნდა გამოიყენოს და დაეხმაროს იმ ახალგაზრდებს და ასე შემდეგ. ისე პატარებთან მუშაობა რამე ეგ ართულია. ხო. ძალიან რთულია სიმართლე თქვა რა, მაგრამ საინტერესოც არის რა. ჩვენ სანამ დავიწყებდით გადაღებას ახლა რომ მოვედით რა, ანუ რაღაც კაი გეგმებზე მითხარით აკადემია და კი, არის აკადემიის თემაც რო გააკეთეთ ეს აკადემია საქართველოში. ძალიან საინტერესო ჩვენ მეგობრებთან ერთად. მეგობრები, ანუ იტალია. ხო, იტალიელებთან და ქართველებთან ერთ ეს ჩვენი მეგობრები, ანუ ერთად დავიწყეთ რა ეს იდეა, ესე ვთქვათ, გაჩნდა ურთიერთობით და ყველაფრით და აი ამ ყველაფერს ვხედავთ, რომ ძალიან უჭირს დღეს ქართულ ფეხბურთში, ანუ ესე ვთქვათ, სკოლებს რაღაც ახალი და საინტერესო შევთავაზოთ რა და განსხვავებული რა თავარია რა. ნახოთ იმედია რომ გამოგვივალთ გეგმების ბოლომდე უყარა რა. არწმუნებული ვარ რომ ყველა ამით ძალიან ესე ვთქვათ ნაციონალები და შეგიძლია რაღაც ანუ გითხრა თქვა უშუალოდ რომ კლუბთან ერთად ამ შეიძლება საახლო მოიტანო. კი, არის რა თქმა უნდა ემპოლისთან პირდაპირ მოლაპარაკება. უკვე არიან სათოსკურში ამაზე, თანახმა არიან ყოველნაირ ურთიერთობაზე. ჩემი და ემპოლის ახალ ურთიერთობა ბევრმა კარგად იცის და ჩემთვის მარტო საფეხბურთო კლუბი არ იყო ემპოლი, იყო ოჯახის წევრი, იმიტომ რომ მან გავიზარდე, მან ჩამოყალიბდი ადამიანად, კაცად
და სულ ყოველთვის გვერდში მედგა თვითონ ისეც რა ემპოლი ყველაფერში აბსოლუტურად და დღესაც ის უთხარქის არის ბოდიშვით რომ ეს დავამატებ რომ აქ ფულის შემოტანა არის საქართველოს არა ფულის გატანა რომ ერთ შემო პირიქი დააბანდოს კი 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 ინტერესი ქონდეს მართალია მე უჩერდი ყველას რომ ვინც შემოიყვანს კლუბებს ან ასე ესეთ ურთიერთობას დაიჭერს ევროპასთან შეეცადოს რომ ფული მათ დააბანდებიოს და ამაში ჩვენ ფული არ ვიხდით კი იმიტომ რომ რა თქმა უნდა ინტერესი მეტია როცა ის ფული ჯობია რომ კიდე განვითარებაში ჩავდოთ ინფრასტრუქტურას ვა რა დაახლოებით ლევანიკი ცოტა იქით არის ეგამბები ალბათ ახლა ხვალდაზე ესე უცებ როგორ მოხდება მაგრამ დაახლოებით როდის არ არის ესე ძალიან შორს არა ხო შორს მოაგებები არის პირიქით ვთქვით რომ ძალიან სწრაფად იყოს მალე დავიცხებ სავარაო გიგულეთ პროექტი და ყველაფერი ხო მიწასთან რომ მივალთ პირველ ტრაქტორსა შევიყვანოთ და აუცილებლად გააგებინოთ რა იმიტომ რომ ყველასთვის სასიამოვნო და სასიხარულო იქნება იმიტომ რომ პირველი ფაქტი იქნება სადაც ვიღაცას ამყიდულობთ რა ვიღაც მოდის თავის ინტერესით რომ პირიქით რაღაც ხო ხდები რა ანუ საინტერესო გაკეთება და ერთი ნიჩაბი ჩაგვარტმევინეთ სასიამოვნებით და იქ ვეჭველი იქნება დარწმუნებული ხარ მე შენ დამოკიდებულება გიოსი ვიცი ჩვენც არაერთხელ გვისაუბრია ხელოვნურ საფარზე ხა როგორი დამოკიდებულებაც გაქვთ იასნა იქ ხა გაუშვებთ ბუნებრივს და კი კი ისიც არის ორივე რა ორივე პროექტი მინდა იყოს და სამი ხელოვნური ხო იმას ყველა სტანდარტი. ბონ ხელოვნურს ვლაპარაკობთ, აი ძალიან მაღალ დონეს. ბავშმა, ანუ ფეგურთელმა, ანუ ხო ხდები უნდა მოირწყას და ეს ელემენტარული რაღაცეებზე რომ წინდან ხო რაღაცეებზე. კი, ხეგი იცი შენ. რასაც არ ექცევა ყურადღება სამწუხარო და აქ ჩვენ უნდა მივაქციოთ. არც ერთი ბაზარში არ წასულა. ჩვენ შვიდე ქოლოსალა. ა ბატონო. აი გურა ლევანას ქვები მანახე რა. ხო, ეს 10 არა, კი. ეს 10-ია, კი. ისე უნდა მითხრა, შენ ისე მომწერო, შენ თუ ესე აგზელებ თამაში. და ვიარ გამოდა. და ვნახოთ. მე მაინც დავამთავრე. აზრი არა. ეგარი დაუმარცხდით რა. ხო, ფეგურში მოგვიგო დომინოში. ძმებმა მოგვიგეს. და ბოროტი ვარ, რა. უბანში მოხედით, ვერაფერი მე. ეხლა ვითი გამოვისყიდი მაგას იცი და გამოვისყიდე უკვე რომ ძალიან საინტერესო გვეუბნები აზრე, ძალიან და უბანი გაგვისწორდა ძალიან. კი, კი, აუცილებლად ინტერვიუს გარეშეც გელოდებით, იმიტომ რომ ბავშვები ყავს ყველას. ფეგურთი ვითამაშე. ე, მოა ჩვენი გუნდით. კი, მოდი თავერთ. თუ ერთი ეს წამაქცევიდე რა. ბავშვობა გაიხსენე ხო? ასევო და 1 2 3. რა ხო? ხარ ფოკუსი არის. ელევა. დაიხარე. ეგ იყო უგნის ბაზარი დიდმის მასივში, ვამოსი. ყველაზე უგნური უგნის ბაზარი. ყველაზე უგნური. აუ, აქ просто თქვენ რომ მოხვიდეთ. ოცადე საღამოს პერიოდში ანგარიში უნდა გადავიღო ერთი რა, ბენდა ბენძა. მაგას დამთანგე.